მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. რითაც დავიწყოთ ჩვენ გამოშვება 2022 წლის ფისკალური დოკუმენტში შენარჩუნებულია მნიშვნელოვანი ჩანაწერი საქართველოს შესახებ, მათ შორის დახმარებაზეც და ასევე არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერაზეც. ეს უკვე რამდენიმე წელია. ეს პოლიტიკა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, მაგრამ ბოლო პერიოდში ჩვენი სტრატეგიული პარტნიორისგან არაერთი კრიტიკული განცხადება მოგვისმენია საელჩოსგან. Წავე კრიტიკაც იყო ისეთი ლექსიკაც გამოყენებული, რომელიც ჩვენთვის უჩვეულო ყოფილა აქამდე. თქვენი ოპონენტები ამას იყენებენ იმის არგუმენტად და საფუძვლად, რომ ქვეყანამ ხელისუფლებამ უпростоრად შეიცვალა საგარეო კურსი. დღევანდელი ეს განცხადება, ფაქტი, ანუ ფისკალური დოკუმენტი გამოადგება თუ არა ხელისუფლებას იმის დასამტკიცებლად, რომ ქვეყანას და ხელისუფლებას საგარეო კურსთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ აქვს. იმიტომ რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერა ხელისუფლების კონკრეტული რომელიმე ხელისუფლების მხარდაჭერას ხო არ ნიშნავს, არამედ ზოგადად ქვეყნის მხარდაჭერას ნიშნავს. როდესაც ზოგადად საუბრობთ ჩვენ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებზე, ძალიან ხშირად კეთდება ხოლმე განცხადებები ჩვენი ამერიკელი პარტნიორებისგან, მათ შორის უმაღლეს დონეზე, იმასთან დაკავშირებით, რომ უპრეცედენტოდ მაღალ ნიშნულზეა ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენთვის არის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი და ამერიკის შეერთებული შტატებისთვის საქართველო არის ერთადერთი საიმედო პარტნიორი და საყრდენი ამ რეგიონში. ბუნებრივია შესაბამისად ეს ურთიერთობები არის ძალიან მყარი და ამის გამოხატულება რა თქმა უნდა ის დოკუმენტი, რომელიც მიიღო ამერიკის კონგრესმა, სადაც არის ასახული ფინანსური მხარდაჭერა საქართველოს მიმართ. ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა სხვადასხვა სფეროში, დაწყებული თავდაცვით, გაგრძელებული ნებისმიერი სხვა სფეროთი, როგორც არის განათლება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ეს ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება. მე ვთქვი, რომ სწორედ ამიტომ აღვნიშნე, რომ მხარდაჭერა არ გულისხმობს რომელიმე კონკრეტული ხელისუფლების მხარდაჭერას, არამედ ქვეყნის მხარდაჭერას გულისხმობს. ხომ ესეა ბატონო ირაკლი? თუმცა თქვენ გახსოვთ ძალიან ხშირად განცხადებები, მაშინ ერთმანეთთან თქვენ ამბობთ, რომ უმაღლეს ნიშნულზე ავიდა საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატების შორის ურთიერთთანამშრომლობა ამ ხელისუფლების პირობებში. მაგრამ განცხადებები, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით ბოლო პერიოდში, სიტყვებით შეგვიძლია მოვიყვანოთ გაბრაზებული, იმედგაცრუებული, ხშირად არ შეგვხვედრია ჩვენ სტრატეგიული პარტნიორისგან. თქვენ იცით, რომ ყოველთვის როცა არის რაღაც ესეთი რთული ვითარება, ან რაღაც საგანგებო ვითარება, ყოველთვის ცდილობს ხოლმე ოპოზიცია, რადიკალური ნაწილი ოპოზიციის, რომ რაღაცნაირად დააშოროს საქართველოს დასავლურ სტრუქტურებს და ჩვენ პარტნიორ ქვეყნებს. და მათ შორის იწყებენ ხოლმე საუბარს იმაზე, რომ ქვეყანა ვეღარ მიიღებს დაფინანსებას და ასე შემდეგ. ეს არის მათი სტანდარტული რიტორიკა, თუმცა როცა ჩვენ ჩავიხედავთ რეალურად რაშია საქმე, ნახავთ, რომ მათ ამ ზრაფხებს განხორციელება არ უწერია. ვერავითარ შემთხვევაში ვერ აღერსებიან ისინი იმას, რომ საქართველოს რამენაირად დააშორონ დასავლურ სტრუქტურებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირს, ნატოს. ეს არის მათი ოცნება, მათი მიზანი, მაგრამ ამას ისინი ვერ აღერსებიან. ჩვენ გვაქვს მჭიდრო თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან, ნატოსთან და რა თქმა უნდა არა მარტო შენარჩუნდება ეს მჭიდრო თანამშრომლობა, არამედ კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება. მათ აქვს საპირისპირო მიზანი, თუმცა ჩვენ გვაქვს სხვა მიზანი და ამ მიმართულებით ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები რამდენად აზარალებს საქართველოს ამერიკის ურთიერთობას. კარგი ოპოზიციის გეგმას ამაზე ისაუბრეთ და აღნიშნეთ. ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები 19 აპრილის შეთანხმებასთან დაკავშირებით, სასამართლოსთან დაკავშირებით იყო ასევე მწვავე კრიტიკა. 5 ივლისთან დაკავშირებით იყო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების კრიტიკა. ანუ ყველა ეს საკითხი, რომელზედაც ხელისუფლების მისამართით არის მთავარი პრეტენზია. ეს გადადგმული ნაბიჯები საბოლოოდ ყველა მიცის, რომ ჩვენ მოქმედებთ აბსოლუტურად კეთილსინდისიერად, ასე მოქმედებდით ჩვენ მაშინაც, როდესაც ავირჩიეთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები, იმიტომ რომ ეს გავაკეთეთ თავიდან ბოლომდე იმ დოკუმენტის დაცვით, რომელსაც ხელი მოვაწერეთ და ამაზე მე პირადად ვარ პასუხისმგებელი, როგორც მოლაპარაკებების უშუალო მონაწილე. ძალიან კარგად ვიცით ჩვენ ის თუ რა შეთანხმდა, ზეპირი მოლაპარაკებების დროს ძალიან კარგად ვიცით ის თუ რა ჩაიწერა ამ დოკუმენტში და ჩვენ პირნათლად ვიმოქმედეთ ამ დოკუმენტის შესაბამისი პუნქტების მიხედვით და ეს ძალიან კარგად იცის აბსოლუტურად ყველა, მათ შორის იმათაც, ვინც სპეკულირებენ ამ თემით. ეს ერთი. რაც შეეხება 19
აპრილის შეთანხმების ანულირება საკაც ჩვენ ვიმოქმედეთ აბსოლუტურად კეთილსინდისიერად ჩვენ 100 დღის განმავლობაში ველოდებოდით 4 პოლიტიკურ პარტიას ოპოზიციონერი დეპუტატების ნახევარზე მეც რომ მათ მოეწერათ ხელი ამ დოკუმენტზე როდესაც ჩვენ ნახეთ რომ არა მარტო არ მოაწერეს ხელი ამ დოკუმენტს არამედ პირდაპირ მოქმედებდნენ ამ დოკუმენტის სულისკვეთების წინააღმდეგ ამის შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება ამ შეთანხმების ანულირების თაობაზე და ესე ძალიან კარგად იცის აბსოლუტურად ყველამ აქაც ვართ აბსოლუტურად პირნათელი ყველას წინაშე აქედან გამომდინარე სიმართლე არის ჩვენს მხარეს დანარჩენი არის კომუნიკაციის საქმე და ეს კომუნიკაციაც ბუნებრივია ყველასთან გვექნება ანუ კომუნიკაცია მოაგვარებს იმ განცხადებების ტონს, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ მთელი განმავლობაში. როცა სიმართლე შენს მხარეს არის, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია არის ძალიან კარგი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ეს სიმართლე ბოლომდე გაიტანო. თქვენ ფიქრობთ, რომ არ გაგიჭირდებათ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორისთვის იმის ახსნა, რომ ქართულ ოცნებას, ხელისუფლებას არაფერი ცვლილება არ შეუტანია საგარეო ორიენტირებთან დაკავშირებით. ამაზე ლაბარაკი საერთოდ ზედმეტია, ბუნებრივია, საუბარია მარტივ რამეს. ნახეთ, ამ დოკუმენტის თვითმიზანი ხო არ იყო რაღაცა რეფორმების განხორციელება, ხო ეს იყო გზა რაღაცა მიზნის მიმართულებით, ხო? მიზანი იყო რა, პოლარიზაციის შემცირება, თუ არა დასრულება, შემცირება მაინც, რადიკალურად შემცირება მაინც. თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ რა დავინახეთ, რომ როცა საუბარია პოლარიზაციაზე, ამ პოლარიზაციას ყავს ორი მხარე, ხო, ორი პოლუსია და ორ მხარეს ამ ორ პოლუსზე დგას ორი პოლიტიკური ძალა. ეს არის ქართული ოცნება და ეს არის ნაციონალური მოძრაობა. და შესაბამისად ორი მთავარი მხარე ამ შეთანხმებაში უნდა ყოფილიყო ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. ამ დროს ჩვენ დავინახეთ რა, რომ რეალურად ერთ-ერთი მხარე, ერთ-ერთი პოლუსი ხელს არ აწერდა ამ შეთანხმებას. შესაბამისად ეს დოკუმენტი განწირული იყო იმისთვის, რომ ის ვერ მიაღწევდა თავის მიზანს. ასეთ დროს ბუნებრივია, ჩვენ სხვა გზა არ გრჩებოდა. უპრინციპობა ჩვენ არ ჩვენი ამორჩეველი გვაპატიებდა და არ ზოგადად საქართველოს მოსახლეობა თქვენ ხაზი გაუშვით, რომ ამ დოკუმენტის მთავარი მიზანი იყო, ანუ მთავარი ამოცანა იყო პოლარიზაციის შემცირება. დოკუმენტიდან გასვლა ამ პოლარიზაციას კიდევ უფრო არ ზრდის ბატონო. არა, ბერგ შეამცირებს. ჩვენ ვხედავდით, რომ ყველაფერი მიდიოდა უკიდურესი პოლარიზაციისკენ. ეს დაწყებული იყო, ეს ტენდენცია იყო და აქეთკენ მიდიოდა ეს პროცესი. თქვენ ხედავდით განსაკუთრებით ბოლო დროის მოვლენებს, იმ ამრავლულ პროტესტს, რომელიც წარიმართებოდა, იქ ხმის არ მიცემა მთელ რიგ კანონპროექტებზე და ასე შემდეგ. ხო, აგრესიული რიტორიკა, განსაკუთრებულად აგრესიული რიტორიკა, რომელიც ჩვენ მათი კუთვნილი ტელევიზიებიდან გვესმოდა და ასე შემდეგ. ყველაფერი მიდიოდა იქითკენ, რომ ამ ორი თვის განმავლობაში კიდევ უფრო მეტად დაიძაბებოდა მათი მხრიდან ეს პროცესი და 2 ოქტომბრისთვის ჩვენ გვექნებოდა პოლარიზაციის კულმინაცია. ამ შეთანხმების ანულირებით ამ ყველაფერს ჩვენ წერტილი დაუსვით. რა თქმა უნდა ისინი ისევე შეიძლება. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ შეთანხმების ანულირების შემდეგ ის პროტესტი, რომელიც ოპოზიციას გააჩნია, არ გაგრძელდება, გაქრება, ან არჩევნების შემდეგ არ იქნება გარკვეული პრეტენზიები უკვე ანონსებს ოპოზიცია, რომ რაც არ უნდა იყოს ხელისუფლებას მოუწევს მაინც ვადამდელის დანიშნების შემთხვევაში 53%-იან ბარიერს ვერ გადალახავს ოცნება. ჩვენ მათი ბუნება ვიცით და ისინი ყველაფერს ესტებიან, მაქსიმალურად ესტებიან, რომ იყვნენ აგრესიულები, პოლარიზებლები და ასე შემდეგ, მაგრამ ამის რესურსი მინიმუმამდე დაუყენეთ იმ გადაწყვეტილებით, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ანუ პოლარიზაციის ასე ვთქვათ, საყრდენი გამოეცალათ მათ რეალურად და აქედან გამომდინარე ჩვენ გადაწყვეტილებას არ ქონდა არავითარი ალტერნატივა. ეს იყო ნაბიჯი ქვეყნის დამშვიდებისკენ, ნაკლები პოლარიზაციისკენ და აქედან გამომდინარე ჩვენ ვიმოქმედეთ ჩვენი პასუხისმგებლობით ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების წინაშე. თქვენ მზად ხართ დანიშნოთ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები 53%-იანი მხარდაჭერის შემთხვევაშიც კი თუ კოალიციური მმართველობისთვის მზადყოფნას ამოიკითხავთ ოპოზიციური პარტიების ქცევაში. აი რას ნიშნავს მოსაწონი ქცევა, აი ხელისუფლების მოსაწონი ქცევა. ანუ პარტია, რომელიც ხელისუფლებისთვის მისაღები და მოსაწონი იქნება, ის ოპოზიციური პარტია როგორ შეიძლება იყოს? ის იქნება მაშინ ქართული ოცნება, ხო ესე მართული გუნდი. არა, აბა როგორ იქნება? გეტყვით, ესე იგი რაც შეეხება პირველ რიგში ჩვენი განცხადების შინაარს. ერთი რომ არჩევნების შედეგზე არავითარი ფორმით არ იქნება მიბმული ჩვენი შესაძლო თეორიული გადაწყვეტილება რიგარეში არჩევნების დანიშნვასთან დაკავშირებით. გუშინ ნახევრად ხუმრობით თქვი და პრინციპში სერიოზულადაც რომ მაშინაც კი თუ რელოსავით მივიღებ ჩვენ 3%-ს, თუნდაც 1%-ს ლეიბორისტული პარტიისთვის, მაშინაც კი არ დავნიშნავ ჩვენ რიგარეში არჩევნებს. ანუ თვითმმართველობის არჩევნების შედეგზე არავითარი ფორმით არ იქნება დამოკიდებული არჩევნების დანიშნა. კიდე მივიღოთ 3%, კიდე 83%, არც ერთ შემთხვევაში თვითმმართველობის არჩევნების შედეგიდან გამომდინარე რიგარეში არჩევნები არ დაინიშნება, მაგრამ აქ საუბარია რაზე არის დამკვიდრებული, ჩამოყალიბებული ევროპული
პრაქტიკა, როდესაც შეიძლება არც არჩევნების ლეგიტიმაცია იდგეს კითხვის ნიშნის ქვეშ, არც შეიძლება რაიმე სხვა ესეთი პრობლემა იყოს, მაგრამ ყოფილა ამის შემთხვევაში მაგალითად გერმანიაში იყო შემთხვევა, როდესაც კანცლერი გადადგა იმარტივი მიზეზის გამო, რომ ჩაითვალა რიგარაში არჩევნების ჩატარება მიზანშეწონილად ქვეყნის სწორი მიმართულებით განვითარებისას. ძალიან მარტივად მიიღეს გადაწყვეტილება, ჩატარდა ახალი არჩევნები, ხან იგებენ ასეთ დროს კანცლერები და პრემიერ-მინისტრები, ხან ვერ იგებენ არჩევნებს, მაგრამ ეს არის ჯანსაღი დემოკრატიული პრაქტიკა, მაგრამ ამის თავარი წინაპირობა რა უნდა იყოს? უნდა იყოს ის, რომ ჩვენ კრიზისში არ უნდა შევიყვანოთ ჩვენი ქვეყანა. ძალიან ბევრ ქვეყანას უჭერს თქვენ იცით ისრაელის მაგალითი. ხო, სამი არჩევნები ჩადარდა, ვერ ჩამოყალიბდა ისრაელშიც კი, რომელიც არის ძალიან განვითარებული დემოკრატიის მქონე ქვეყანა. ისრაელშიც კი გაჭირდა სამი არჩევნების შემდეგ მთავრობის ფორმირება და დღესაც საკმაოდ მყიფე მთავრობა არის ჩამოყალიბებული. ჰოლანდიაში გაუჭირდა 7 თვე მთავრობის ფორმირება. გერმანია თვეების მანძილზე ვერ აყალიბებდნენ მთავრობას და ასე შემდეგ. იქაც კი არის პარტიები, რომელთანაც უშვებენ კოალიციის ჩამოყალიბებას ტრადიციული პარტიები და ვისაც არ უშვებენ. ხო, გერმანიაში არის მაგალითად ორი პოლიტიკური პარტია, ეს არის ალტერნატივა გერმანიისთვის და ეს არის მემარცხენეების პარტია, რომლებზეც ყველა ტრადიციული პარტია აცხადებს, რომ ისინი მათთან კოალიციას გამორიცხავენ. გერმანიაშიც კი არის ასეთი შემთხვევები. ჩვენთვის იგივეა ნაცმოძრაობის შემთხვევა, იგივეა გახარიას შემთხვევა, იგივეა ევროპული საქართველოს შემთხვევა და ასე შემდეგ. რატომ? აქ არის პრინციპული ღირებულებითი შეუთავსებლობა პოლიტიკურ პარტიებს შორის. აქედან გამომდინარე, როდესაც შეუძლებელი ხდება კოალიციის ჩამოყალიბება, ასეთ დროს ბუნებრივია ქვეყანა ხელოვნურად კრიზისში არ უნდა შეიყვანო, მაგრამ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ ასეთი ჯანსაღი კოალიციის ჩამოყალიბება არის შესაძლებელი, მაშინ ნებისმიერ დროს შეიძლება უახლოეს 2 თვეში ბუნებრივია და არც 4 თვეში ამის კონტურები არ გამოიკვეთება, ვერ გამოიკვეთება, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ პოლიტიკური სისტემა სწორი მიმართულებით განვითარდება, ამაზე დიდწილად გავლენას მოახდენს, რა თქმა უნდა, თვითმმართველობის არჩევნების შედეგები, შემდეგ 2024 წელს ნახოთ რა იქნება, თანდათანობით უნდა შევხედოთ ჩვენ პროცესს. ყველა ვარიანტი გამორიცხავთ, ბატონო ირაკლი, რა შედეგიც არ უნდა. პრინციპში თუ კომპლექსურად გავანალიზებთ ყველაფერს, 95%-ით მინიმუმ შეგვიძლია ჩვენ გამოვირიცხოთ ის, რომ 2024 წლამდე რაიმე საპარლამენტო რიგარაში არჩევნები ჩატარდება. თქვენ თქვით, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან წარმოუდგენელია კოალიციური მმართველობის ჩამოყალიბება, სხვადასხვა პოლუსზე დგას ორივე პოლიტიკური ძალა, მაგრამ თქვენ როცა გახვედით შეთანხმებიდან, ამ შეთანხმებას მარტო ნაციონალურ მოძრაობა ხო არ უნდა აწერდეს ხელს, აწერენ სხვა პარტიები. ანუ რა გამოვიდა ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ თავარი არის ნაციონალური მოძრაობა. ასე არ არის? თქვენ ამით ის მოსაზრებებიც გსმენიათ, რომ ქართულ ოცნებას აწყობს ნაციონალურ მოძრაობა ხელი ოპოზიციაში და ნაციონალურ მოძრაობას აწყობს ესეთი გამოკითხულება. ორი პოლუსია და ერთ-ერთი პოლუსს ხელს არ აწერდა. ეს არის ერთი. მეორე, რაც შეხება იმ პარტიებს, ვინც ხელი მოაწერა, მათ ჩვენ რა თქმა უნდა პატივს ვსცემთ, უბრალოდ აქ საუბრია რაზე. მათი ჯამური ელექტორატი, ამ 4 პარტიის ჯამური ელექტორატი არის 10%. შესაბამისად 10%-თან შეთანხმებას არ შეუძლია უზრუნველყოს პოლარიზაციის შემცირება, ფუნდამენტური შემცირება. ეს არის თავარი პრობლემა, მით უმეტეს რომ ამ 10%-დანაც იყო ერთ-ერთი პოლიტიკური პარტია ლელო, რომელიც სისტემატურად არღვევდა შეთანხმებას, მათ შორის თავარი რაც იყო საარჩევნო რეფორმას არ დაუჭირეს მათ მხარეს. საიდანაც პირდაპირ ეკითხებოდა ის, რომ ისინი თავიდან აპირებდნენ იგივე სცენარის გამეორებას, მას შემდეგ რაც ქართული ოცნება აიღებდა 53%-ს, რაც მათ განახორციელეს წინა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ასეთ ვითარებაში ბუნებრივია შეთანხმებაში დარჩენას არავითარი ლოგიკური ახსნა არ ქონდა. ნაციონალურ მოძრაობა ოპოზიციაში აწყობს ხელისუფლებას, ამაზე რა არგუმენტი გაქვთ? ჩვენთვის მთავარი რა არის იცით, რომ ნაციონალურ მოძრაობა ოპოზიციაში არ აწყობს ქვეყანას. თვითონ თქვენი ეს არის ერთგვარი პარლამენტარებიც უკვე საუბრობენ ამის შესახებ, რომ ამ ორ პოლიტიკურ ძალას უფრო კომფორტულად არის პოლიტიკურ პროცესებში, ვიდრე ისინი არიან ასე გადანაწილებული. ჩვენ შეიძლება რაღაცა დონეზე ეს ნაცმოძრაობის ფაქტორი გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ მყარად ვინარჩუნებთ ჩვენს საარჩევნო მხარდაჭერას. ეს ერთია, მაგრამ ჩვენ სუბიექტური გადმოსახედიდან ხო ვერ ვისაუბრებთ. ჩვენ უნდა ვისაუბროთ რაღაც ობიექტური გადმოსახედიდან და ობიექტური გადმოსახედიდან თუ საუბრობთ, ნაცმოძრაობა არის ნამდვილი ჭირი ქართული პოლიტიკისთვის და ქართული დემოკრატიისთვის. ვიდრე ნაცმოძრაობა არის ნომერ მეორე პოლიტიკური ძალა თავის საარჩევნო შედეგით ამ სისტემაში, ამ პოლიტიკურ სისტემაში, მანამდე სწრაფი ტემპით ქართული დემოკრატია სამწუხაროდ ვერ განვითარდება. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი გამოწვევაა, რომ რაღაცნაირად შევცვალოთ არსებითად ვითარება
პოლიტიკურ სპექტრში ოპოზიციის მხარეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა და იმედი გვაქვს, რომ თანდათანობით ეს სამმართველობით ეს პროცესი სამმართველობით განვითარდება. ნაციონალურმა მოძრაობამ. ეს იქნება რა თქმა უნდა ბავშვური თამაში, ეს იქნება ბავშვური თამაში და ერთი რამე მინდა ვთქვა, ერთი რომ გამორიცხულია რა თქმა უნდა ამ შეთანხმებაში ჩვენი მხრიდან დაბრუნება ეს ერთი, ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული და ეს იქნებოდა რაღაც ბავშვური ნაბიჯი ეს ერთი და მეორე საერთოდაც ნებისმიერ შემთხვევაში დავუშვათ გამეორდა ისევ ეს ხელოვნური კრიზისი. ჩვენ აქედანვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მომავალში ასეთი ტიპის შეთანხმებას ხელის მოწერას კატეგორიულად გამორიცხავთ ერთი მარტივი მიზეზის გამო. ასეთი შეთანხმება ნიშნავს კონსტიტუციური ჩარჩოდან დროებით გასვლას. რაც არის დაუშვებელი მომავალში. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ვიმოქმედეთ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, მაშინ იყო ხელოვნური, მაგრამ მაინც კრიზისი შექმნილი და ამ ხელოვნური კრიზისის დასრულება ჯერდებოდა ქვეყანას, იმისათვის რომ იგივე ეკონომიკა წინ წასულიყო და ასე შემდეგ, მაშინ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე დაუშვით ის გამონაკლისი, მაგრამ მომავალში გამორიცხულია რომ ასეთი ტიპის შეთანხმებას ჩვენ ხელი მოვაწეროთ და თუნდაც დროებით გავიდეთ კონსტიტუციური ჩარჩოდან. რომ გეგმავს გარკვეულ მოლაპარაკებებს თითოეულ აქტორთან. მოლაპარაკები ჩვენ შეიძლება გქონდეს უშუალოდ საერთაშორისო პარტნიორებთან ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატების შალმიშელი, მაგრამ არა შეთანხმებასთან დაკავშირებით, არამედ იმასთან დაკავშირებით, თუ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად როგორ შეიძლება დავგეგმოთ სამომავლოდ რეფორმების სხვადასხვა სფეროში. ეს შეიძლება იყოს კონსულტაციების საგანი და არა რაიმე ტიპის პოლიტიკური შეთანხმება ბუნებრივია. 43% ეს იყო ასეთი ვერსიებიც არსებობს, რომ ეს იყო ხელისუფლებისთვის პრობლემა, ის ვერ ლახავდა ამ ბარიერს, 43%-იან ბარიერს, მხოლოდ ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ გააქტიურდა, ამ ყველაფერს შეუწყო ხელი გახარიას გააქტიურება. ამას რატომ გამორიცხავთ ამას გახარიას გააქტიურებამ, რომ იყოს ერთგვარი შემაფერხებელი? გახარიას დავალება იყო ეს რეალურად და ასე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, მას ჰქონდა ერთადერთი დავალება, რომ რამენერად დაეხლოვებინა ქართული ოცნების შედეგი 53%-ს. ეს ხო მისი დავალება, მაგრამ მთავარი რა არის, რომ ჩვენ გვქონდა ერთი კვლევის შედეგები და ამას ყველაფერს იხილავს საზოგადოება ბუნებრივია 2 ოქტომბერს, ხო? 2 ოქტომბერს დავინახავთ რეალურად ვის რა რეიტინგი და ვის რა პროცენტი ექნება და შესაბამისად სპეკულაციებს ბუნებრივია დაესმება წერტილი. ანუ არავით არის საფუძველი ამ სპეკულაციებს რეალურად არ აქვს. მართალია გახარიას ჰქონდა ეს დავალება, მაგრამ ეს დავალება იყო განწირული შეუსრულებლობისთვის. ერთი მარტივი მიზეზის გამო გახარია გაიშიფრა რეალურად საზოგადოებამ უკვე დაინახა, რომ მან უღალატა საკუთარ გუნდს უღალატა და გუნდს არა მარტო გუნდს ქვეყანას უღალატა პირველ რიგში. აქედან გამომდინარე მას არავითარი რესურსი არ აქვს, რომ შეასრულოს ის დავალება, რომელიც აქვს მას მიღებული, ქონდა მიღებული 43%-თან დაკავშირებით. ამ 43%-თან დაკავშირებით ასეთი არგუმენტიც მინდა შემოგაშველოთ, შემიძლია მაშინ თქვენ როდესაც ამბობთ, რომ 53%-ის გადალახვაც კი შეგიძლიათ, ან დაანონსეთ, რომ 53% შემთხვევაშიც მზად ხართ. 53%-ს კი აანონსებთ, მაგრამ 53% გააუქმეთ. ანუ სიტყვით ერთს ამბობთ, მაგრამ საქმით მეორე საკითხია. 53% პირობითი დათქმა არის ბუნებრივია, აბსოლუტურად პირობითია. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნების შედეგებს, ამ შედეგებზე არანაირად არ იქნება დამოკიდებული რიგარეში არჩევნების დანიშვნა. 53 და 53 იყო ეს პირობითი ნათქვამი ბუნებრივია ჩვენი მხრიდან, რაც გაშორდა ბრიფინგზე. რეალურად მას არ აქვს არავითარი რესურსი, რომ ჩვენ თუნდაც ოდნავ დაგვაახლოს 53%-იან მაჩვენებას. მას ამის რესურსი შეიძლება თავის დროს იქონდა, ვიდრე ჩვენ მკაფიო განცხადებებს გავაკეთებდით. თქვენ იცით, რომ პარტიის ყოფილმა თავმჯდომარემაც გააკეთა მასთან დაკავშირებით განცხადება, მან დაუშვა გამონაკლისი იმის გამო, რომ ძალიან ბევრი ბოროტად იყენებდა მის სახელს და ეხლაც კი გრძელდება, წარმოიდგინეთ, მისი სახელის ბოროტად გამოყენება. დადიან აქტივისტებთან და ეუბნებიან, რომ იქ დაალაგებული გვაქვს და ასე შემდეგ. რაც არის ღალატის გაგრძელება. კიდევ ერთი ღალატის გაგრძელება ასევე ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ მათ აქვს წაღებული ჩვენი აქტივისტების ბაზა. და ამ ბაზას იყენებენ იმისათვის, რომ ჩვენ აქტივისტები რამენერად გამოგვაცვალონ. მაინც წარმატებული ვერ არიან ამაში, მაგრამ რეალურად ესეც არის იმ ღალატის და არაკაცური ქმედებების გაგრძელება, რაც ვიხილეთ ჩვენ 19 თებერვალს თუ როდის იყო 18 თებერვალს ისე შესრულებით, მაგრამ ასეთი ქმედებებით მას წარმატების არავითარი რესურსი არ აქვს, შესაბამისად მას არ აქვს იმის რესურსი, რომ არ ქონდა იმის რესურსი, რომ
დავახლოვებოდი ჩვენ რამენერად 53%-ს. ანუ მარტივად არის აქცენტიან ყველაფერი. საზოგადოებამ გაიგო ყველაფერი ამ კაცს. გახარია გამოიხმაურა თქვენს გუშინდელ განცხადებას. აღარ არის საინტერესო გახარია ერთი მარტივი მიზეზის გამო. კიდევ ერთხელ გამიმერებ მას განცხადება ბატონო გუშინდელ განცხადება პალტრანიუსის ეთერში რაც მას კონდა ერთადერთი დავალება რომ რაღაცნაირად ჩამოსულიყავი ჩვენ 53%-მდე, ეს 53% გაქრა. აქედან გამომდინარე საერთოდ უბუნქციოდ დარჩა ჩვენი გახარია. ეს არის არა, გადავდეთ გახარია. კი ბატონო, მაგრამ თქვენი განცხადება, ანუ ჩვენ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს როდესაც თქვენ წარადგინეთ ის პირველ ნომრად გახარია, მაშინ სხვა განცხადება მოვისმინეთ, ის გამოარჩიეთ როგორც ლიდერი, საუკეთესო მენეჯერი, ასე დაახასიათეთ, გუშინ ვიხილეთ სხვა რამ, რომ გუნდში მას სხვა ზეგმენტი სახელი ჰქონია. გეტყვით, ეს მეცახელი შეერქვა მას არჩევნების შემდეგ, ერთი მარტივი მიზეზის გამო, ხო? არჩევნებამდე იყო სპეციფიური ვითარება, გეტყვით, არჩევნებამდე იყო სპეციფიური ვითარება, მანამდე იყო უამრავი პრობლემა. მასთან მიმართებით და მე უკვე თქვი არაერთგზის რომ 20 ივნისის შემდეგ ძალიან ბევრი გუნდის ლიდერი და წევრი ითხოვდა მის გადადგომას და მას ჰქონდა ძალიან მყარი საფუძველი, შემდეგ რაღაც ფაქტორის გამო ეს მოცემულობა შეიცვალა, ეს ერთი. მერე იყო გუნდის შიგნით იყო ამაზე საუბარი, რა თქმა უნდა. შემდეგ პანდემიამ შეცვალა ვითარება. არა მარტო საზოგადოებაშიც როგორ იყო 30% ქონდა მას რეიტინგი და პანდემია რო დაიწყო, უცბად 91%-ზე ავარდა და შემდეგ ჩამოვიდა ისევ ბოლოს როცა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად დავასახელეთ 45%-მდე ქონდა მას რეიტინგი, ანუ ეს ნახტომი იყო 30, 91 და მერე 45. ამის შემდეგ უკვე როდესაც რეალურად მას უნდა დაეწყო მუშაობა ეკონომიკის აღდგენაზე, კონკრეტული ნაბიჯები გადაედგა და ასე შემდეგ, ჩვენ უხილეთ სრული პასიურობა მისი მხრიდან. მე გავიხსენე ერთ-ერთ გადაცემაში ის რომ მე და კახი კალაძე შევხვდით სპეციალურად გახარიას და გვინდოდა რაღაცნაირად გაგვიმაგრებინა რომ რაღაც მაინც გაიგეთებინა. აბსოლუტურად ინერტული იყო ის დეკემბერში, იანვარში, თებერვალში, აბსოლუტურად ინერტული და აქედან წამოვიდა ეს საუბარი მასთან დაკავშირებით, ის ტერმინიც გავიხსენე, მეცახელი, რაც მას შეერქვა, მაშინ ეს არის ხოლიან ბევრ ეს ამბობდა, მაგრამ არაფერს არ აკეთებდა. ეს ახასიათებდა მას. გადადგომას გუნდში განიხილავდით. ანუ იყო გუნდში ადამიანები, თითქმის გადაწყვეტილი იყო. პრაქტიკულად გადაწყვეტილი იყო. კი, მეც ვემხრობოდი, პრაქტიკულად გადაწყვეტილი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მისი დაწინაურება ვნახავთ. თუმცა იყო რაღაც ფაქტორი, რამაც ეს ყველაფერი განაპირობა, რასაც ჩვენ ღიად ვერ საუბრობთ. ამაზე უკვე გქონდა. ხო, ეს ერთხელ უკვე თქვენ თქვით. გახარიასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ, ანუ გახარიაზე კი არა, თქვენ რაც თქვით ახლა გუშინ, ამას უსმენს ამომრჩეველი, როდესაც ისმენს, რომ საჯარო განცხადებები ერთია, მაგრამ კულუარული, ანუ კულისებიდი როცა გამოდის საჯაროზე, რა შთაბეჭდილება დარჩება, როგორც ფიქრობთ თქვენ ამომრჩეველს, ანუ რამდენად ერთიანია გუნდის შიგნით, როდესაც ისმენს, რომ ზურგს უკან შეიძლება სხვა სახელებიც კონდეთ მთავრობის წევრები. იგივე ძველი მოცემულობაც რო გავიხსენოთ, ხო ჩვენ კი საუბრობდით იმაზე, რომ გახარია უნდა გადამდგარიყო დაუშვათ 20 ივნისის შემდეგ, მაგრამ ამას საჯაროდ ხო ვერ გამოიტანა. აქ მარტივი რაღაცაა, ხო? ანუ შეიძლება შენ ფიქრობდე რომ ადამიანმა დაუშვა შეცდომა, მაგრამ შეცდომაზეც კი არ შეიძლება საჯაროდ საუბარი, როდესაც თანაგუნდელს ეხება საქმე. ეს არის პოლიტიკის მარტივი წესი და მას ბუნებრივია ყველა აბსოლუტურად გაგებით ეკიდება. რაც შეეხება თვითონ წარდგენას და შემდეგ პროცესებს, აქ იყო რადიკალური განსხვავება, როგორც უკვე გითხარით, ჩვენ გვქონდა რეალურად იმედი პანდემიის დროს მან მართა აქტიურად პროცესი და ეფექტურად პროცესი, აქედან გამომდინარე ყველას ჰქონდა იმის იმედი, რომ უკვე დამტკიცების შემდეგ, არჩევნების შემდეგ ის იქნებოდა ეფექტური პრემიერ-მინისტრი ზოგადადაც, არა მარტო პანდემიის პირობებში. თუმცა აქ ვნახეთ, რომ აბსოლუტურად ინერტული იყო, ყოველთვის რაღაც ამბობდა, მაგრამ აღარ აკეთებდა. ეს იყო პრობლემა და ამ დროს ბუნებრივია ჩვენი გულისხმობაც გამოიწვია. სხვათა შორის დღეს ის გამოეხმაურა თქვენს ამ განცხადებაზე, თქვა, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ის აუგს არ ამბობს და არ იტყვის იმაზე, რაც იყო და ქართულ ოცნებაზე და არანაირი ინტერესი არ აქვს მის მიმართ, მას შემდეგ განსაკუთრებით, რაც მისი დავალება ანულირებულია შეთანხმებასთან ერთად. და გარდა იმისა, როდესაც საქმე ეხება ადამიანს, რომელმაც გუნდს უღალატა, ის მიმართ ინტერესი არის ბუნებრივია. კარგი, კიდევ რამდენიმე საკითხია, რომელიც უნდა მოვასწროთ. თქვენ თქვით, რომ გააგრძელებთ და შეასრულებთ ყველა სხვა დანარჩენ საკითხს, რაც მიშელის დოკუმენტში წერია. ასეთი მკაცრი დასტური არ მიგვიღია მაგალითად თქვენი გუნდის წევრებისგან საარჩევნო ბარიერის 5-დან 2%-მდე დაწევასთან დაკავშირებით. აქ რა ხდება? არა, ჩვენც განმარტეთ ესეთი რაღაცა და ეს ბრიფინგზე იყო პირდაპირ ნათქვამი. ამ კანონპროექტის მათ შორის საკონსტიტუციო კანონპროექტის განხილვა და მიღება
გაგრძელდება საპარლამენტო სუვერენიტეტის პრინციპის შესაბამისად და საქართველოს კონსტიტუციით დადგენილი პროცედურის შესაბამისად. როდესაც განიხილება განსაკუთრებით საკონსტიტუციო კანონპროექტი. პარლამენტს აქვს სუვერენული უფლება ჩაუღრმავდეს ნებისმიერ კანონპროექტს და საკუთარი მსჯელობის საფუძველზე მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება. აქაც მოხდება ზუსტად იგივე. ჩვენ დაინიცირებული გვაქვს შესაბამისი კანონპროექტი, შედგება პირველი, მეორე, მესამე მოსმენა, მანამდე საყოველთაო სახალხო განხილვა და მის საფუძველზე მიიღებთ რა თქმა უნდა საბოლოო გადაწყვეტილებებს ამ კანონპროექტის თითოეულ პუნქტთან დაკავშირებით. 3 პუნქტია, ერთი ეხება ბარიერს, ერთი ეხება ფრაქციებს, მესამე ეხება გენერალურ პროკურორს, სამივე საკითხზე გვექნება სიღრმისეული მსჯელობა. კონსტიტუციაზე არის საუბარი, ხო? თავის დროზე ქონდა რაღაცა 5-წუთიანი დისკუსიები, მაშინ როცა ხელი ეწერებოდა მიშელის დოკუმენტს. ესეც იგულისხმება, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კონსტიტუციური ჩარჩოდან გასვლაში. ხო, შენ კონსტიტუცია გეუბნება საქართველოს კონსტიტუცია, რომ სიღრმისეულად უნდა განიხილო საკონსტიტუციო ცვლილებები და როგორც ეს ორი მოწვევის პარლამენტმაც კი უნდა დაამტკიცოს ასეთი ცვლილებები და როდესაც ჩვენ 5-წუთიანი მოლაპარაკების საფუძველზე თანხმდები კონსტიტუციის შეცვლას, 3 ნორმის შეცვლას. ეს არის რა თქმა უნდა კონსტიტუციური ჩარჩოდან გასვლა. ჩვენ ახლა უბრუნდებით კონსტიტუციურ ჩარჩოს და საპარლამენტო სუვერენიტეტის პრინციპის შესაბამისად სიღრმისეულად განვიხილავთ თითოეულ პუნქტს, სამივე პუნქტს ამ კანონპროექტის და ამის მიხედვით მივიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას თითოეულ პუნქტთან დაკავშირებით. ხო, მაგრამ თქვენ კი ამბობთ, რომ კოალიციური მმართველობა წარმოუდგენელი მიგაჩნიათ ამ პირობებში, მაგრამ კოალიციური გადაწყვეტილებების მიღება ყოველ შემთხვევაში მაინც მოუწევს. თუ კი რაღაც საკითხებზე შეთანხმდებით, ხო, მაქსიმალურად ვესწრებით, ბუნებრივია. მაქსიმალურად ვესწრებით, რომ მაქსიმალურად ფართო კონსენსუსით მივიღოთ ყველა გადაწყვეტილება. ეს არის ჩვენი სურვილი, ბუნებრივია და ჩვენ ვართ აბსოლუტურად კონსტრუქციულად განწყობილი ამ თვალსაზრისით. აი, ეხლა უკვე თვითმმართველობის არჩევნებზეც უშუალოდ ვისაუბროთ, ანუ თქვენ წარადგინეთ გუშინ კანდიდატები, ზოგი ახალი სახე, ზოგი მოქმედი მერეც, იქ სადაც არჩევანი არ გააკეთეთ მოქმედ მერებზე, უკვე ყოფილი ხართ მათი თუ როგორ მოხდა ეს შერჩევა? არა, გვინდა რა თქმა უნდა ზოგჯერ იყო თვითონ კანდიდატ მერებისგანაც გადანაცვლების სურვილი არის მთელი რიგი შემთხვევები, მაგალითად, როდესაც მერები ხდებიან საკრებულოს თავმჯდომარეები, იკავებენ სხვა პოზიციას და ასე შემდეგ. იყო შემთხვევები, რა თქმა უნდა, სადაც გვინდოდა კიდევ უფრო მეტად მენეჯმენტის გაუმჯობესება და ასე შემდეგ. ან გამოიკვეთა უკეთესი კანდიდატი შესაბამისი მუნიციპალიტეტისთვის მეტი საარჩევნო რესურსით, მეტი მენეჯმენტის რესურსით. ეს არის ჯანსაღი პროცესი, გუნდის განახლება, მათ შორის თვითმმართველობის დონეზე არის აბსოლუტურად ჯანსაღი პროცესი, ასეთივე პროცესი წარიმართება საკრებულოებთან მიმართებით და ბუნებრივია ჩვენ გვინდა რომ მუდმივად პროგრესირებდეს ჩვენი პოლიტიკური გუნდი, როგორც ცენტრალურ დონეზე, ასევე ადგილობრივ დონეზეც. თვითმმართველობის არჩევნებზე რა პროგნოზი გაქვთ და დავასრულოთ ამით? ჩვენი სურვილია რომ გავიმეოროთ სუმცირე ის შედეგი, რომელიც ჰქონდა წინა საპარლამენტო არჩევნებზე. სურვილია თუ თქვენი კვლევები გაძლევთ ამით? ამისთვის ყველანაირი საფუძველი გვაქვს. ანუ ამ ოპტიმისტური პროგნოზისთვის გვაქვს ყველანაირი საფუძველი. შესაბამისად ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ პრინციპში ყველა მერის არჩევნების მოგება შეგვიძლია და შეგვიძლია უმრავლესობა დავაკომპლექტოთ ყველა მუნიციპალურ საკრებულოში. ამის ყველანაირი რესურსი არსებობს და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ. და არანაირი ახალი შეთანხმება, არანაირი ახალი პირობები არ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ შარლ მიშელმა განაცხადა, რომ მოლაპარაკებებს და კონსულტაციებზე იყო საუბარი და ჩვენ გვექნება კონსულტაციები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და რეფორმებთან დაკავშირებით. ჩვენ თავის დროზე გახსოვთ, რომ ხელი არ ქონდა მოწერილი საერთოდ არავითარ შეთანხმებაზე, როცა ვთქვით, რომ საარჩევნო და სასამართლო რეფორმები ყოველგვარი ხელმოწერის გარეშეც განხორციელდებოდა. აქედან გამომდინარე ამ თემებზე ბუნებრივია ამ სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით ევროპელებსაც პრეტენზიები აქვთ და ამერიკელებსაც. რეფორმაზე არა, უზენაესი იყო, თუმცა რეალურად ამას არ ქონდა არავითარი საფუძველი, იმიტომ რომ ჩვენ ვიმოქმედეთ ზუსტად სიტყვასიტყვით იმ დოკუმენტის შესაბამისად, რომელსაც ხელი მოვაწერეთ. ამაზე მე პირადად ვარ პასუხისმგებელი საზოგადოების წინაშე და საერთაშორისო პარტნიორების წინაშე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ირაკლი კობახი.